გახსნათ თემუს უფასო მეორე საჩუქარი. ჩამომივიდა ახლა, კურიერმა დამირეკა, ძალიან დიდი შეფუთვაა, იმიტომ რომ მე დამოვიძავ ჩემს ნაკრები, თუ არ ვცდები. ხო. ნახეთ, როგორ არის გავსებული ეს ხუთი. პირველი რაც თვალში მეცემა ეს არის ესეთი იასამისფერი შეფუთვა და ვფიქრობ ეს არის შეფუთვების ზეთი. მოდი ვნახოთ ბარემ, ესეთი ლამაზი შეფუთვა არის. ჯერ გამოკელება არ ვიცი, მაგრამ ყველაფერს ვისწავლი. ეგრევე მოდი ვნახოთ სამი ცალი ფერი, ეს არის გელი. ნახეთ. ესეთი გელი ძალიან ბევრი დევს, საკამაოდ ბევრი დევს. კიდევ აქ დევს სამი რგოლი, რომელიც ვფიქრობ არის მწვანე ლენტა იმისათვის, რომ გააკეთო სხვადასხვა დიზაინი. ვარდისფერი არის, ცისფერი არის და ოქროსფერი არის. აი ეს არის პოლიგელები, ნუდის ფერები არის და კიდევ ერთი რგოლი ბარემ გამოვიგოთ, ესა უკვე ნარინჯისფერი, ნეონი. აქ უკვე ხდება რამდენიმე ფუნჯი. ზომა ერთინაირია, კიდევ ერთი რგოლი, ოღონდ უკვე თეთრი. აქ ასევე არის ფრენჩების გასაკეთებელი სტიკერები, რომ გაგვიადვილდეს ფორმის შექმნა. ასევე არის ორი ცალი ქლიმი, საკმაოდ დიდი და ხარისხიანი და კიდევ ერთი ფუნჯი. ეს არის ასევე გასაკეთებელი ალბათ პედიკურის. ასევე მთავარი შეფუთვა ეს არის ინსტრუქცია და ლამპა. ამას ახსნაც არ უნდა, იმიტომ რომ იცით რაც არის. და ეს არის ძალიან ლამაზი ვერცხლისფერი და ოქროსფერი სტიკერები. მგონი მაგამ არის გავხსენით, იმიტომ რომ წინ კიდევ დიდი საქმე გველის. კიდევ არის გელი უკვე ნარინჯისფერი, რა ვიცი, არ გამგონია ეს ფერი გამოვიყენო ოდესღაც. კიდევ ტოპ კოუთი აწერია. და მთავარი, ესე ვთქვათ, მოწყობილობა, დიდი ალბათობით ეს არის ზედმეტი ფენების მოსაშორებლად. დაკვირდით. სხვადასხვა სახის თავები ამისთვის. აქ არის ასევე ტიფსები, საკმაოდ ბევრი. გელები. ძირითადი ფერი თეთრი, ასევე ყავისფერი გელი, პოლიშ გელი, ნუდის ფერი ისევ, კიდევ ერთი პოლიშ გელი და ეს არის უკვე მგონი შავი, არა, ეს არის რძის თეთრი, თეთრი, რძისფერი. მაკრატელი. ფერების გამისწიორებელი. ეს არის ინსტრუქცია იმისთვის, იმათთვის, ვინც მარტო ახლა იწყებს ფრჩხილების გაკეთებას და არ გამომადგება. ყველაზე ბოლოს დარჩა ძალიან ბევრი შეფუთვა, მგონი სალფეტკების, სპირტული. კიდევ ორი ხის ქუთუთოების გამასწორებელი და ეს არის ძალიან მაგარი, როგორც მინახია ვიდეოებზე, ქუთუთოების მოსაჭრელი. სულ ეს არის მეგობრებო, თუ მოგეწონათ ამ პაკეტი, კი კიდევ ერთს გადავიღებთ ვიდეოს აუცილებლად, როცა ჩამომივა თემუს ამანათი. ვიდეოს შემდეგ მე და ჩემმა დამ ინსტრუქციის მიხედვით ვცადეთ ფრჩხილის გაკეთება და მინდა ვთქვა, რომ კმაყოფილი ვარ პროდუქტებით, რადგანაც საკმაოდ ხარისხიანი და საყვარელი დიზაინის დაგრძელება გამოგვივიდა პირველი ცდისთვის.